მოკლედ. ეხლა რა ხდება? აგი არის ნუკი, ეს არის არ ჩანს კარგად, მაგრამ კატო არის და ვართ ეხლა ლიკანში. და ავდივართ, რა ქვია, არის თავშესაფარი? რაღაცა ხევის. ჩიტახევის თავშესაფარში, ხო, დღეს ავალთ, იქ დავრჩებით და ხვალ წამოვალთ. წრიული ბილიკია, მე გზაში რაღაცებს მოვუყვები, კიდე საინტერესო იქნება. დაგვირეკე. ეხლა როგორც თქვი, ესე იგი ლიკანში ვართ. არის 20 იანვარი. საკმაოდ თოვლი არის. ეხლა ვართ დაახლოებით 800-900 მეტრზე და ავდივართ. კი, რამდენზე ავდივართ? 1800? ხო, მოგეთ 1 კილომეტრი უნდა ავიაროთ. იქ უფრო დიდი თოვლი დაგხვდება. ამ ბილიკს ქვია თოვლის ფეხსაცმელების ბილიკი. ძალიან ის არის აღსანიშნავი არის, რომ ეს ვიზიტორთა ცენტრი არის ბორჯომში და ეს ბილიკი იწყება ლიკანში დაახლოებით 4 კილომეტრის მერე. და იმ ვიზიტორთა ცენტრში თოვლის ფეხსაცმელების ბილიკზე წესით თოვლის ფეხსაცმელები უნდა გქონდეთ. მაგრამ გითხრას რომ არა აქვთ. მაგრამ ეხლა რამდენიმე დღე აქვს თოვს და მაგიტომ ვიფიქრეთ რომ კარგი იქნებოდა რომ აქ გვექირავებინა. მაგრამ არა აქვთ. მე თუნ გითხავ იდეალური ტემპერატურა და იდეალური ამინდია. საკაცხელო. ძალიან კი დაგცხო კი, მაგრამ გარეთ ხო ნორმალური ამინდია. ძალიან არცივა. ხო და არის ულამაზესი. კატო შენიცი ამათი ცნობა ნაძვებია თუ ფიჭვები? იმ თოლშიც ცნობ? ეს ნაძვია. არა, ხო. რომელი ნაძვი? ნაძვი, ეს არის ფიჭვი. ძელი რო აქ. ის ნაძვია, წვრილი კი არა და მოკლე წიწვები რო. აი ასეთი ხიდი დაგხვდა პატარა. მაგარი. ავთ 1-40 წუთი რაც მოვდივართ და ხო, ჯამში როგორც თქვი, რაღაც 8 კილომეტრი, 9 კილომეტრი გვაქვს ასავლელი. სიმაღლე 1 კილომეტრი. აქვე იმ გადახურულთან არის ნიშნულები. ჩვენ მივდივართ. კი, ეგ გვინდა ჩიტახევის თავშესაფარი ეგ არის. კი. და ბაიერაღის ტურისტული. მაგრამ ნახეთ, აქ ხო გახსოვთ ერთი გადასახვევია, სადაც უნდა ჩამოვიდეთ. და ჩვენ ახლა წრეზე უნდა შემოვუვაროთ. ანუ მარცხნიდან ხო? მარცხნიდან უნდა წავიდეთ ჩვენ? კი. აი, აქედან დავიწყეთ ლიკანიდან. ამას წითელს მოვუყვებით და აი წითელზე აი ასე უნდა გავაგზავნოთ წესით. ის საინფორმაციო აბრიდან მარცხნივ ეგრევე იწყება აღმართი. ასე ადიხარ. ზევით და ზევით. აი მგონი, ეხლა რასაც ვაკვირდები, ზამთრის სეზონი უფრო მოწონს სალაშქროდ ვიდრე საფრთხეს. ტემპერატურის ამბავში? ანუ ხო და თან არ ვიცი, შეიძლება სიახლე. ნამდვილად თავისი მუღამი აქვს. მოკლედ ამოვდივართ ისევ ამ სერპანტინზე. საკმაოდ ახრაა, მაგრამ ისეთი არ არის, როგორც უძიროზე იყო მაგალითად. მაგრამ არის ის სხვა გარემო არის. ნახეთ რა საოცრება არის. თოვლი და ტყე არის ეს. საათი და 40 წუთი ამ მოვდივართ. 400 მეტრი ავიარეთ სიმაღლეში. ეხლა გასწორდა და ვაგრძელებთ იქით. არც რთული, არც რამე ისეთი აღმართი არ ყოფილა შეუძლებელი. იგი სადღაც ამოვედით. რამდენი მეტრზე ვართ? 1500 მეტრზე ვართ და აქ ნახეთ შტატკა. ეს არის შტატკა. ესეც ასე რომ ვამყინვარწვერზე რა. ცოტა ნაკლები ჰარი. იქ. ანუ ავა ხო? კი. ვინ? კაცი.
ну ცოტა დარჩა იქით. აი. არ დავღლივართ საერთოდ ეს შეგნებულად იყოს პერფორმანსი. აი ეს არის 45 წუთიანი ხო? ბაირაღის ტურისტული თავშესაფარი? ხო, მაგრამ ერთ ნიშნულთან ორივე ეწერა. ხო. ბაირაღიც და ჩიტახევიც. შენ რომლისკენ ხარ? აქ ბაირაღია. რომლისკენ უნდა ვიყო? ერთია. არის ოლე რა ქვია? ოლეოლა. ეხლა ეს არის ოლეოლა რა. ვინც იცით და. ხო, ეხლა ვართ 1800 მეტრზე, სადღაც ბორჯომხარაგაულის ტყეპარკში და რავი, ადამიანმა ჩემი აზრით ზამთარშიც უნდა იგლაშქროს. ხო მეთანხმები? კი. კი და დამირეკე. ბოლო ღმერთს ავდივართ და ვართ აი ამ ადგილას. ულამაზესი ადგილი არის. ესეც ერთ-ერთი უმაგრესი ადგილი რაც მინახავს. მოკლედ აქ იყო ძალიან მაგარი გზის ჩასვლა და ძალიან მაგარი განათება, მაგრამ ვერ გადავიღე დრონით. ვიფიქრე რომ დრონს ავაფრენ გადავიღებ მეთქი, მაგრამ რაღაცა დაემართა. ან შეცივდა, ან რა ვიცი. რაღაცა ვერ დააფოკუსა და ვერ მეც გავიყინე და აღარ ვეცადე მაგის გასწორებას. ჩავიდა მზე. ეხლა მალე მივალთ. აი ამ ხელათოვი. და დავანთებთ ბუხარს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხა ჩემთვის ერთი თხოვნა მექნება რომ გამოიწერეთ. აი მოვედით გზაგასაყარზე. ამ ადგილას რომ მოხვალთ. იქით არის მარჯვენა მხარეს არის თავშესაფარი. ეს შედარებისთვის როგორც ვიო რომ მივხვდეთ ეს გაიყინა მთლიანად ამაში წყალი. და ეს არის თოვლის სიღრმე. ბოლომდეა ჩასული. ხო, რა მეტნახევარი არის ეს ჯოხი. აცმა, ხე უნდა დარგო, ვერ უნდა მოჭრა. და შეუკეთო. ეს ნახევარში. მოიღო. აუ მართლა უნდა მოვიდე აშკარად. აქ 40 წუთი ალბათ ამოვედით ხო? თავი არ გქონდა არაფრის. მინდოდა რაც შეიძლება მალე დაგვენთო ეს ცეცხლი და ახლა შრებით. ყველანი აფზივართ. აგერ ვაშრობთ რაღაცებს. ნუ კი პირდაპირ ამით ამოვიდა, არ წამოვიდა გამოსაცვლელი და ბოქსებით ამოვიდა მთელი გზარაცია. კატო არის ვეგეტარიანელი. რას მივით მე კატო? ეგრეთ წოდებულ ლობიოს. Beans in tomato sauce, pork. Pork. Daitsa და seasonings. მოკლედ ახლა გათენდა არის 9 ნახევარი, გუშინ საკმაოდ დაღლილი ვიყავი და არ გადამიღია არაფერი ისეთი შიგნით. დღეს განახებთ ახლა როგორი სიტუაცია არის. ხო, მე მგონი არ ვიცი ვახსენე თუ არა. თითო ადამიანი ღირს 20 ლარი, ანუ ვიზიტორთა ცენტრში. ეუბნები რამდენი ადამიანი მიდიხართ და იქ გაძლევენ საშუს რა. აქ ეს კოტეჯი ღია იყო. რამდენიმე ოთახში ფეთში არის და შეგიძლიათ ისე კაროზე უფრო კომფორტულად დარჩეთ. გუშინ ბოლოს უკვე ბოლოს საათნახევარი საკმაოდ გაგვიჭირდა, იმიტომ რომ შეგვსივდა და ბოლო ალბათ ერთი 3-4 კილომეტრი მუხლამდე თოლში დავდიოდით. რაც ნუ ართულებს ამოსვლას.
მაგრამ საბოლოო ჯამში მოვახციეთ აქ უკვე ახალი დაღამებული იყო აქ რომ მოვედით და არის რავი უნდა მოხვიდე და ნახო რა როგორი ადგილია რა საოცარი ადგილია ახლა განახეთ კოტეჯს ეს ჩამოხვალ არის პირდაპირ პირველი ოთახი არის 4 საწოლი საჩი საჭმელები კეთმერას რო შემოვლი ეს არის კიდე 3 ოთახი ეს ერთი ცარიელია შეშარი რა კარგი შემოვლი ამ ოთახში თბილა აქაც ხოლმე ესენია 3 საწოლი და ესეც ისა მაცივარი ოთახი აქ იყო ბუხარი რომელიც არის გაუქმებული აქაც საჭმელები კიდე სხვა შორს აქ დამჭამე ლობიო ეს არის ხედი აიუნიდან არის ის არის ჩვენი ოთახი იქ ახლა კიდე დრონს ავაქრენ და ანახეთ ზევიდან რა ხდება Everything new again, everything that I'd owned I threw it out the windows, came along Extreme waves I know will part the colors of my sea Perfect color me Extreme waves that help me out late at night Extreme places I had gone, but never seen any light Dirty basements, dirty noise, dirty places coming through Extreme worlds alone Did you ever like it then? I would stand in line for this There's always room in life for this Oh baby, then it fell apart It fell apart Oh baby, then it fell apart It fell apart როგორც წამოვედით ავტოვეთ ხო ხარ კმაყოფილი თან მაგარი ადგილი იყო ნახოთ მეორე გზით დაბრუნდებით ლიგანში ამდენიო 3 სუთო ხო იქიდან მოვედით აქეთ ჩავედით ახლა მარჯვნივ მივდივართ 8 კილომეტრი ой, ლომის მთის თავში საფარი ყოფილა საათნახევარში აქედან. ახლოს არის, ხო? მაგრამ ალბათ თოლში არა გათვლილი ეს ისა დრო. აქეთ რაღაცა დელოზე მოვედით. და იქ ყვალავთ უხლებამდე თოვლი არის. მაგარი რთული აქ სიარული. ხედები არის უმშვენიერესი. გინდა აქეთ. მინდა აქეთ. მოკლედ აი ამ ადგილას გავჩერდით რა ერთი გზა იქით მიდის მეორე აქეთ ნიშანი არ არის. და თან ტრეკის დამჯდარი გვაქვს ხო? საათიც. კატო? იაო. ჯეირანს თამაშობთ აქ? საით. შეტა სურვილი მაქვს მოგებული ჯეირანზე გამახსენდი. ხო, აბა საით ფიქრობ რომ წავიდეთ? ქვევით თუ იქით? ქვევით, ცხადია. ძალიან გვაქვს დასაკარგი სიმაღლე. მეც ვფიქრობ რომ ქვევით უნდა წავიდეთ, მაგრამ ვაი და არ უნდა წავიდეთ. მოკეთ, ჩემი თეორიაა, რომ აი სამანქანო გზა გრძელდება იქით. იქით სამანქანოს არ გავდაკ. კარგი თეორიაა. ლოგიკური. და საათში რო ჩაიხედო? და დამჯდარი აქვს საათი. კაი, წამოქვემოთ. ეგონა რომ მეყავთ.
რა, წავით თქვით. დაგირეკავთ. ნახევარი გავიარეთ უკვე. ასე უკვე 1-40 წუთი ასე ტყეში მივდივართ. ტყის სამანქანოსაც მივუყვებით. აი, ცოტა დაგვრჩა 20 წუთის გზა ალბათ. ბოლოში ვარ ჩამოსული, მაგრამ აგერ გვიწევს აქ ცოტა ტოპავობა წყალში. მოკლედ, გავიარეთ ეს წრე რა. 8.5 კილომეტრი კი წერი აქ, მაგრამ 10-ზე მეტი გამოვიდა. 11 იქიდან წავედით და ეხა იქიდან გამოვედით. ამ დინარეს გამოვყვებით ახლა. ეხა წავალთ მანქანასთან. ესე იგი ჩამოვედით. 3 საათი ეწერა და ჩამოვედით. ნუ კი უკმაყოფილო 3 საათსა 15 წუთში. ძალიან ეორი. ნუ 100 თავედით 7 საათს ეწერა და ავედით 6 საათში. არა, მაგრამ კი. ხო და. მართლა მგონია რომ გამიშოთქოთ თავმაზე. არა, შეიძლება არის ძალიან ხშირად ხო არასდროს აწერილი ხოლმე. მაგრამ ძირითადად უფრო მოკლე დროში გადავიდეთ. 6 საათიც არ დაგჭირდა და უკანა გზაზე 4 საათი დაგჭირდა. რაღაცა მიწო. Anyway, ხო კარგი იყო. და. ნუ კი ხო კარგი იყო. კარგი იყო. ხო და ეგ არის. ხო, წავედით. შემდეგი არ ვიცი სად წავალთ, მაგრამ წავალთ. ფორია, ფორ. აბა ჰე.